ვისთვის მიგაქვთ ლიმონი? ჩაის მოუდუღე. თქვენს მეუღლეს? დიახ. მთვარებზე გეტყობათ, რომ ძალიან გიყვართ თქვენი მეუღლე. კი, მაგრად მიყვარს. გული მტკივა მაგრად. ვერაფრით ვერ ვიხوارები და უფრო მტკენს გულს. სიცოცხლე არ მინდა. დამაკუჩებლებიც არ მშველის. ვეღარ ვძლება. თითქმის ნახევარი საუკუნის წინ ვაჟკაცმა როინიმ ულამაზეს პატარა გოგონა ლეილა შეჰფიცა, რომ სამუდამო სიყვარულით ეყვარებოდა მაშინაც კი, თუ დიდი განსაცდელი ეწვეოდათ. და მართლაც, უბედურებამ კოზმავების კარზე დააკაკუნა. საშინელი დაავადება კოქსართოზდის ტანჯავს ლეილას. დაზიანებული სახზრის ხელოვნური იმპლანტით ჩანაცვლებაა საჭირო. რა ქნა საბრალო მოხუცმა? საყვარელი მეუღლის გადასარჩენად როგორ შეაგროვოს ოპერაციის თანხა? ბაღჩაში მოყვანილი ბოსტნეულის გაყიდვის ფული მაქსიმუმ წინასაოპერაციო ანალიზებისთვის ეყოს. იმედს მაინც არ კარგავს. დამჭკნარი ხელებითა და ძალაგამოცლილი მუხლებით ბარავს მიწას. დღის ბოლოს ეზოსაც აწკრიალებს ზუსტად ისე, როგორც საყვარელი მეუღლიას უფთავებდა, როცა სიარული შეეძლო. არც ჭურჭლის დარეცხვას თაკილობს რომანი ბაბუ. მოხუცის თვალების ანარეკლში ფილმის კადრებივით ვხედავდი სხვადასხვა სცენას მისი წარსული ცხოვრებიდან. არ გავაწყვეტინე ბაბუს ფიქრები იმ ტკბილ ცხოვრებაზე, რომელიც ოდესღაც ჰქონდა. თურქი ექიმები უკვე ელოდებიან ჩვენს ტკბილ ბებოს და ბაბუას. ნუთუ უცხო მიწისშვილებს ვაფიქრებინებთ, რომ ქართველებმა არაფერი მოვიმოქმედეთ. დღეს განსხვავებული მისია გაკისრიათ კეთილო ადამიანებო. ამჯერად თქვენზე დამოკიდებულია არა მხოლოდ ერთი ადამიანის გადარჩენა, არამედ გმირული სიყვარულის ისტორიის, რომლის შემოქმედიც თავად უფალია. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.